პოლიცია გვამებს აღარ ჭრის? წარმოიდგინეთ, ხელოვნურმა ინტელექტმა მედიცინა და სამართალი იმდენად შეცვალა, რომ ეს უკვე რეალობაა. დღეს ჩვენ განვიხილავთ ძალიან საინტერესო თემას. როგორ ანაცვლებს ციფრული ტექნოლოგიები ასწლოვან ტრადიციულ პრაქტიკებს სასამართლო ექსპერტიზაში? მოდით პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. მართლა, ალბათ ვერ თქვენგას უჩნდება კითხვა, როგორ თუ აღარ ჭრიან. საუკუნეების განმავლობაში სიკვდილის მიზეზის დასადგენად სკალპელი და სატმაოდ მძიმე პროცედურები ერთადერთი გზა იყო. მაგრამ ახლა სრულიად ახალი პარადიგმის წინაშე ვდგავართ, სადაც უზუსტესი ტექნოლოგიები ფიზიკურ ჩარევას ანაცვლებს. ნაწილი პირველი, ტრადიციული ავტოპსიის დასასრული, ანუ სკალპელის წარსულში დატოვება. აი დაფიქრდით, ტრადიციული მეთოდი არის ინვაზიური, ითხოვს უამრავ დროს და, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ხშირად ოჯახებისთვის ემოციურად და კულტურულად ძალიან მძიმეა. მეორე მხარეს კი გვაქვს AI ვირტუალ ავტოპსია. ის არაინვაზიურია, ელვისის სისწრაფით მუშაობს და რაც მთავარია, სრულად სცემს პატივს მიცვალებულს. ამ დროს ალგორითმები ფაქტობრივად ფიქრობენ, ისინი ამუშავებენ ურთულეს მონაცემებს და ისეთ შაბლონებს პოულობენ, რასაც აქამდე უბრალოდ ვერ ვხედავდით. ეს განსაკუთრებით რევოლუციურია იმ შემთხვევებისთვის, როცა ოჯახი რელიგიური ან კულტურული მიზეზის გამო გაკვეთაზე უარს ამბობს. სხეული ხელუხლებელი რჩება, ექსპერტები კი ყველა საჭირო პასუხს იღებენ. გადავიდეთ მეორე ნაწილზე. რა არის ვირტუალური ავტოპსია და ვინ არის ეს ციფრული სამედიცინო ექსპერტი? მარტივად რომ ავხსნათ, ვირტოპსია არის ჩვენთვის კარგად ნაცნობი CT და MRI სკანირების ერთობლიობა, ოღონდ გაძლიერებული ხელოვნური ინტელექტით. ეს სისტემა გვაძლევს საშუალებას შევისწავლოთ სხეულის შიდა ნაწილები ყოველგვარი ფიზიკური გაკვეთის, თუნდაც ერთი პატარა ჭრილობის გარეშე. ნამდვილი ჯადოსნობა არა? და პრაქტიკაში ეს უბრალოდ ფანტასტიკურია. წარმოიდგინეთ მასობრივი კატასტროფა, სადაც დრო არ ითმენს. პორტატული სკანერებით ექსპერტები ათობით სხელს უმოკლეს დროში ამუშავებენ. AI ავტომატურად ახდენს საეჭვო მიგნებების პრიორიტეტიზაციას. სხეული კი რჩება ხელშეუხებელი. შესაბამისად, განმეორებითი ანალიზი ნებისმიერ დროს მარტივად არის შესაძლებელი. ნაწილი მესამე, ხელოვნური ინტელექტის უხილავი მტკიცებულებები და ზეადამიანური აღმოჩენები. როგორ მუშაობს ეს ყველაფერი პრაქტიკაში? პირველი ნაბიჯი სკანირების მონაცემების წამებში დამუშავებაა. მეორე ეტაპზე სისტემა ავტონომიურად აკეთებს შინაგანი სისხლდენებისა და მოტეხილობების იზოლირებას. მესამე ნაბიჯი კი ყველაზე შთამბეჭდავია. ის ითვლის სითხის დაგროვების ზუსტ მოცულობას, რათა დაადგინოს სიკვდილის დადგომის დრო. ყველაფერი ხდება ციფრული მათემატიკური სიზუსტით. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. AI ხედავს იმას, რასაც ადამიანის თვალი ტრადიციული გაკვეთისას ვერასდროს შეამჩნევს. მაგალითად, მას შეუძლია დაადგინოს ტყვიის ზუსტი ტრაექტორია, აღმოაჩინოს მოწამვლის უმცირესი